ჩვენ დღეს ვიმყოფებით რუსთაველზე, ჩვენი დიდი პოეტის შოთა რუსთაველის ძეგლთან და გსურს რომ ვისაუბროთ იმ მოვლენების შესახებ, რომელიც დღეს საქართველოში ტრიალებს და ტრიალებს არა სიმართლის ნიშნით, არამედ სიცრუისა და პოლიტიკური გზაბნევის მნიშვნელობით. მე ასე ვიტყოდი. Მე მინდა ვისაუბრო თქვენ წინაშე წარსდგე იმ დღევანდელი PR კამპანიის წინააღმდეგ, რომელიც არის წარმოჩენილი ეგრეთ წოდებული რეჟისორის და დიდი რეჟისორის რობერტ სტურუას შესახებ. რობერტ სტურუა მოგეხსენებათ დღევანდელი დღის ახალგაზრდა არ ბრძანდება. იგი გახლავთ როგორც მას ეძახიან საკმაოდ გამოცდილი და ზოგ შემთხვევაში ჩემთვის ბჭყალებში რა თქმა უნდა გენიოსი რეჟისორი, მაგრამ მე მისი ცხოვრებიდან ამ 20 წლის წინანდელი ისტორიიდან ორიოდ ამბავს მოგითხრობ. რობერტ სტურუა გახლავთ მონაწილე იმ ვაი ინტელიგენციისა, რომელმაც 20 წლის წინ 1991-92 წლებში საკმაო როლი ითამაშა ქართველი ერის დეზორიენტაციის საქმეში და ეს დეზორიენტაცია მდგომარეობს იმაში, რომ როდესაც საქართველოში მზადდებოდა სამხედრო გადატრიალება პუტჩი, რომელიც რა თქმა უნდა მიმდინარეობდა საქართველოს ხუნტის, შემდგომში უკვე ხუნტის მეთაურის ედუარდ ჩევარდნაძის ხელმძღვანელობით, სწორედ ამ დროს რობიკო სტურუაც, ისევე როგორც სხვა ინტელიგენციის წარმომადგენლები, გამოყენებული იქნა როგორც იარაღი საქართველოს ხელისუფლების წინააღმდეგ და კერძოდ პრეზიდენტ ზვიად გამსახურდიას წინააღმდეგ. და ეს გამოიხედებოდა შემდეგში, როდესაც იგი აი აქ ჩვენს მახლობლად მდებარე შენობაში, კინოსახლის შენობაში გამოდიოდა იმ სიტყვებით, რომ ზვიად გამსახურდიას სურს გადატეხოს ხერხემალში საქართველოს ინტელიგენცია. აი ამის პარალელურად ედუარდ ჩევარდნაძე მას უმზადებდა ფინეთში გამგზავრებას, მაგრამ ეს გამგზავრება რა თქმა უნდა შემთხვევითი და უეცარი არ გახლდათ. რობერტ სტურუა ფინეთში ჩასული, მე უფრო მოგიყვებით, ესე იგი რა მოხდა ფინეთში ჩასვლის შემდეგ, ფინეთში ჩასული როგორც დევნილი საქართველოდან, დევნილი რეჟისორი პირველივე დღიდან, ჩასვლის დღიდან ჟურნალისტებს აძლევს ინტერვიუს და მისი ინტერვიუ ასეთი შინაარსის არის, რომ ის არის დევნილი საქართველოდან, ფაშისტური, ეგრეთ წოდებული ფაშისტური ხელისუფლების მიერ, რომელმაც არ იცის რა არის ხელოვნება, რა არის თეატრი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. თქვენ ამის შესახებ ალბათ ბევრი რამ გსმენიათ, ეპითეტები მრავლად იყო ზვიად გამსახურდიას წინააღმდეგ, მაგრამ მოხდა ასეთი რამ, რომ ამ ინტერვიუს აღების შემდეგ მოგეხსენებათ ფინეთი და კერძოდ მისი დედაქალაქი ჰელსინკი. ეს არის აკვანი იმ ცნობილი ადამიანის უფლებათა დაცვის დეკლარაციის შექმნისა, როგორიც იყო სწორედ ეს დეკლარაცია და ამის ავტორი საქართველოში და შემქმნელი, აი როდესაც მოსკოვში მოხდა სწორედ ორლოვის მიერ დაარსება ამ ჯგუფისა, ასეთივე ჯგუფის შემქმნელი გახლდათ ბატონი ზვიად გამსახურდია. ამიტომაც ის ჟურნალისტები, რა თქმა უნდა ეს იყო ადამიანები, რომლებიც შესანიშნავად იცნობდნენ ამ უდიდეს პიროვნებას, როგორიც გახლდათ ბატონი ზვიად გამსახურდია, და მათ ყველა ძალღონე იხმარეს, რომ დაედგინათ სიმართლე. მეორე დღესვე ისინი ესტუმრენ იმ თეატრს, სადაც პატივცემული რეჟისორი გამოდიოდა, უნდა წარდგარიყო ფინელი მაყურებლის წინაშე, და მეორე და იმავე დღეს გაირკვა, რომ კონტრაქტი იყო დადებული 3 წლით ადრე და რომ რობერტ სტურუა არანაირი დევნილი არ ბრძანდებოდა. ეს იყო გამოყენებული სპეციალურად იმისათვის, რომ დისკრედიტაცია მომხდარიყო ბატონი ზვიად გამსახურდიასა და კერძოდ საქართველოსი. აი ამას რომ თავი გავანებოთ ყველაფერს, რა თქმა უნდა ვერ გავანებებთ მის დანაშაულს თავს, მაგრამ ერთი უმნიშვნელოვანესი რამ უნდა ითქვას დღევანდელ დღეს,
და ეს უნდა ითქვას მთელი ქართული საზოგადოების წინაშე, რადგანაც ქართველი ხალხი ეს უგონიერესი და სამშობლოს მოყვარული ხალხი ნამდვილად ღირსია, რომ იცოდეს სიმართლე. და რაში გამოიხატება ეს სიმართლე? სიმართლე იმაში გახლავთ, რომ აი 2003 წელს პატივცემულმა რეჟისორმა ასეთი წინადადებები წარსდგა ქართველი მკითხველის წინაშე. მან გაზეთში 24 საათში, ეს არის თუ არ ვცდები 15 თებერვლის 24 საათი, ასეთი რამ დაწერა. Da, შემდგომ უკვე 2007 წელს ეს სტატია თუ ამონარიდები ამ მისი ძვირფასი გამონათქვამებიდან ხელახლა იყო გადმობეჭდილი უკვე ასავალ დასავალში. მე სწორედ აი ასავალ დასავალის ამონარიდებს წაგეკითხავთ. აი რას ეხებოდა ეს? პირველ რიგში ეს არის საშინელი მკრეხელური განცხადებები და ეს არის მიმართული ვეფხისტყაოსნის მიმართ, ჩვენი უდიდესი პოეტის შოთა რუსთველის მიმართ, უდიდესი მოაზროვნის სირცხვილათაც მიმაჩნია, რომ მე აი აქ მდგომა თქვენ ქართულ საზოგადოებას ამის შესახებ გესაუბროთ, მაგრამ ნამდვილად ჩვენ ისეთი რამე ვნახეთ აი ამ ბოლო დღეებში, ისეთი მხარდაჭერა რუსთაველის თეატრისა თუ ასე შემდეგ, ვერ ვიტყვით რომ მთელი საქართველო ესა რობერტ სტურუას რაიმეში მხარს უჭერდა, მაგრამ ეს იყო ძალიან დიდი მცდელობა, რომ ქართველი ერი კიდევ ერთხელ მოეტყუებინათ. Da, მე მინდა მიმართო ასევე რუსთაველის თეატრის მსახიობებს და რეჟისორებს, იმ თეატრისას, რომლის სახელსაც ისინი ატარებენ. არსად რუსთაველის თეატრის არც ერთ მსახიობს და არ ვიცი ჩვენთვის პრესაში არსად არ გაჟღერებულა და მით უმეტეს რეჟისორს და იმ დიდ მსახიობებს, რომლებიც ახლა თავიანთი სიდიდის გამო გამობძანდნენ და მიმართავდნენ ხალხს ამ უსაშინლეს ასე ვთქვათ დანაშაულზე, რასაც მისი სამხატვრო ხელმძღვანელობიდან გათავისუფლება ჰქვია, მაგრამ ერთი რამ უნდა ითქვას, არავინ იფიქროს, რომ ჩვენ საოკუპაციო ადმინისტრაციის გადაწყვეტილებებს ვეთანხმებოდით. არავითარ შემთხვევაში ჩვენი მიზანია ვამხილოთ ის უბედურება, ის სიცრუე, რომელიც ტრიალებს საქართველოში. და აი სწორედ რობერტ სტურუამ გაბედა პირველმა საქართველოში, შეიძლება ითქვას, ასეთი რამის თქმა. ბავშვობაში ბაბაჩევი მიკითხავდა ვეფხისტყაოსანს. ბევრს ვერაფერს ხვდებოდი, მაგრამ სიუჟეტი ვიცოდი. რუსულ სკოლაში ვსწავლობდი და ამდენად დაკომპლექსებული გახლდი. როცა მოგვიანებით ქართულად წავიკითხე, მართალი კითხვა ძალიან გამიჭირდა. ერთხელ დიდი ხნით წავედი უცხოეთში და თან წავიღე წიგნი. მინდოდა გამეგო, რატომ არის იგი დიდი? სხვათა შორის ახლაც მინდა ამის გაგება. რას ჩადიან ვეფხისტყაოსნის გმირები? არას თხოულობენ მათი შეყვარებულები. ეს ხომ აბსოლუტური უაზრობაა. სადღაც გარბიან, ტირიან, ვიღაცას უსამართლოდ კლავენ, ვეფხებს ხოცავენ. სრული ქაოსია. მეჩვენება, რომ ესა ირონიული ნაწარმოები ქართულ ზნეჩვეულებებზე. რადგან ავტორი პირდაპირ ვერ წერს ქართველების სიმდაბლეზე, რომანტიზმით უკეთებს კონტრასტს ჩვენ ცხოვრებას. და ბოლოს, აი ასეთი რამ ქონდა მას განზრახული. მოვიგონე პერსონაჟი, კაცი, რომელიც ვერ იტანს ამ წიგს, მაგრამ ნაწარმოებს დგამს იმისთვის, რომ აუხსნას ქართველობას ეს იდიოტიზმი. არ შეიძლება დაიჯერო, რომ ეს არის შენი ენციკლოპედია, რომელიც გამოხატავს ქართულ სულს. არანაირ ქართულ სულს იგი არ გამოხატავს, რადგან ლაპარაკია მხოლოდ იდეალებზე, რომანტიზმზე და არც ერთი სიტყვა არაა სიმართლისა. პერსონაჟი, რომელიც ყველაფერს აბითურებს, ცინიკოსი კი არ არის, მეცნიერია, რომელიც შეწუხებულია იმით, რომ თუ რატომ ითვლება ეს წიგნი ქართული პოეზიის, აზროვნებისა და ფილოსოფიის ერთადერთ შედევრად. დასაწყისში ასეთი ეპიზოდია: წიგნი უჭირავს ხელში, ეს საუბარია სპექტაკლზე, და ამბობს: ეს არის ქართული სული? მოისვრის და დაიფანტება ფურცლები. ნებისმიერი მაყურებელი ჩავარდება შოკში. ის კი განაგზობს: ასეთი ბუტაფორია 7 ცალი მაქვს, 5-ში გადაყრილიო. რობერტ სტურუა, გაზეთი 24 საათი, 2003 წლის 15 თებერვალი. აი ბატონებო, ვისი და რისი ავტორი გახლავთ პატივცემული რეჟისორი? ჩვენ კარგად ვიცით და გვახსოვს რა თქმა უნდა მისი დადგმები, ეს გახლავთ შექსპირია თუ ბრეხტი თუ კიდევ სხვა და სხვა, მაგრამ ნამდვილად ალბათ სასაცილოა სატირელიც რომ არ იყოს,
და დაუჯერებელია, რომ ადამიანი, რომელსაც არ გააჩნია თავისი ეროვნული ცნობიერება, შეიძლება იგი ჩასწვდეს შექსპირს, შეიძლება იგი ჩასწვდეს ბრეხტს, მით უმეტეს თუ მან იცის, თუნდაც ამ ორი ადამიანის, ამ ორი პიროვნების ბიოგრაფია მას კარგად უნდა ესმოდეს ერთი რამ, რომ ერთი და მეორეც იყო თავისი ქვეყნის შესანიშნავი შვილი. მე მინდა, რომ კიდევ ორიოდ სიტყვით გითხრათ და მოგახსენოთ, რომ თუ მას უნდა, რომ იყოს მსოფლიო მოქალაქე, მსოფლიო მოქალაქეობა, ანუ კოსმოპოლიტიზმი, ანუ გლობალიზმი, ანუ გლობალისტი რეჟისორი უნდა იყოს, პირველ რიგში ჩვენი დიდი მწერლების მოვიშველიებ, დიდ ვაჟას, ილიას, აკაკის, პირველ რიგში ის უნდა იყოს თავის სამშობლოს მოქალაქე. კაცი, რომელიც არ არის თავის სამშობლოს მოქალაქე, ის ვერავითარ შემთხვევაში მსოფლიო მოქალაქე ვერ გახდება. მით უმეტეს, რომ დიდმა ვაჟამ კოსმოპოლიტიზმსა და პატრიოტიზმს შესანიშნავი თავისი წერილი მიუძღვნა და ამით ერთხელ და სამუდამოდ გააგებინა ქართველ ხალხს, რადგანაც სამწუხაროდ ვაჟა-ფშაველა ძნელად ითარგმნების სხვადასხვა ენებზე, გააგებინა, რომ ადამიანმა სამსხვერპლოზე, კაცობრიობის, მსოფლიო ცივილიზაციის სამსხვერპლოზე უნდა მიიტანოს თავისი შედევრები, თავისი ეროვნული ღირებულებები, მაგრამ იგი ფეხქვეშ კი არ უნდა გაათელინოს იმ ერს, ამა თუ იმ ერს, არამედ იგი უნდა მისცეს სადიდებლად თავისი ქვეყნისა, სადიდებლად უფლისა და იმ ჭეშმარიტებისა, რასაც უნდა ემსახურებოდეს ჭეშმარიტი რეჟისორი და ჭეშმარიტი ხელოვანი. შეუძლებელია არა გეძრაც რაღაც გაუგონარი სიბრაზე იმის მიმართ, თუ რაც, ესე იგი, ამ პატივცემულმა, ეგრეთ წოდებულმა რეჟისორმა ჩაიდინა. ვერავითარ შემთხვევაში მას ვერ გაამართლებს ვერაფერი, რადგანაც აი ეს მის ისტორიაში სამუდამოდ არის დარჩენილი, ეს მისი ბიოგრაფიაში, და ამიტომ იგი ვერანაირად ვერ იქნება ვერც დიდი და ვერც პატარა რეჟისორიც კი, ოღონდ წინ მას წაეშლება ქართველი რეჟისორი. ეხლა რაც შეეხება ჩვენთვის ძალიან ძვირფასი და უაღრესად მნიშვნელოვანი პიროვნების, ასევე მსოფლიო უდიდესი მოქალაქისა და მოაზროვნის ალექსეი ლოსევის სიტყვები მინდა აუცილებლად ჩავთო აქ, რომელსაც იგი სამშობლოს შესახებ ამბობს. ეს გახლდათ უდიდესი მოაზროვნე, ეს ეხლა ჩემი ასახსნელი არ არის ალბათ ქართული საზოგადოებისთვის, მით უმეტეს იმ ეროვნული მუხტით დამუხტული ადამიანებისთვის, რომელმაც შესანიშნავად იციან თუ გელათის სკოლის წიახსვლებში ბატონმა ზვიად გამსახურდიამ რა როლი მიუძღვნა ამ დიდ მეცნიერს, დიდ მოაზროვნეს, დიდ ხელოვანს, ენათმეცნიერს, ფილოსოფოს პირველ რიგში, აი რა წერს იგი ჩვენი და მუსიკად მცოდნესაც სხვათა შორის, აი რა წერს იგი სამშობლოს შესახებ, რომელსაც ეს ქართველთ მოძულე რობერტ სტურუა ნამდვილად ეწინააღმდეგება. ჩვენი ფილოსოფია უნდა იყოს სამშობლოსა და მსხვერპლის ფილოსოფია. სამშობლოსათვის მსხვერპლის გაღება ტკბილია და სულიერებას ემსახურება. მსხვერპლის გაღება ერთადერთი რამ არის, რაც ადამიანის ცხოვრებას აზრს აძლევს. დანაშაულები, დაუნდობლობა, ძალადობა, კაცთმოძულეობა ჩვენს წინააღმდეგაა და ჩვენი სამშობლოს წინააღმდეგ მიმართული, მაგრამ ეს ყველაფერი უნდა გადაილახოს ჩვენი სამშობლოს ბედნიერებისათვის. ერთი რომელიმე კერძო ბოროტებასთან ბრძოლით არ უნდა შემოიფარგლოს ადამიანი. ამის გაკეთება ყველანაირ ცხოველს შეუძლია. იმისათვის, რაც მას ეკუთვნის, მან შეუძლია, რომ იგი იბრძვის ცხოველი. მოწინააღმდეგის დამარცხება არა პირადი ანგარიშტორებითვის უნდა მოხდეს და წარმოიდგინეთ, თვით მოყასისთვისაც კი, არამედ თვითონ სამშობლოსათვის. აი რა არის ჭეშმარიტად გააზრებული ბრძოლა ადამიანისა ყოველგვარი ბოროტების წინააღმდეგ. აი ეს გახლავთ აპოთეოზი, სწორედაც დღეს ჩვენი აქ საუბრისა, და ეს არის უაღრესად მნიშვნელოვანი, რომ ქართველმა ერმა იმ დროს, როდესაც მიმდინარეობდა, ესე იგი, საქართველოს ეკლესიის წინააღმდეგ მიმართული იყო რაღაც გაუგონარი და დამთავრდა საქართველოს ეკლესიისათვის ძალიან უარყოფითი შედეგებით, მიმდინარეობდა ქართველი საქართველოს ტერიტორიების გაყიდვა და ყოველგვარი გამყიდველური ხელშეკრულებების დადება, აი ამ ფონზე სწორედ
ჯერ ბურჯანაძის წარმოჩინები და მასზე საუბრით, მერე ვიღაც გარეგინის და მათი ჩამოსვლებით, ხოლო შემდეგ ყურადღების გადასატანად მოხდა ეგრეთ წოდებული რეჟისორის სტურუაზე საუბარი. ჩვენ, როდესაც 2007 წელს გამოქვეყნა მართალი გითხრათ, 2003 წელს ეს მომხდარი არის მაშინ, როდესაც ედუარდ შევარდნაძეა ხელისუფლებაში. არ გეგონოთ, რომ ეს არის დაწყებული ხოლმე მხოლოდ იქ გადმოიბეჭდა ეს და მაშინ და ეხლა მიმდინარეობს სწორედ ამისი თანამდები პროცესები. და როდესაც ესე იგი ჩვენ წავიკითხეთ ეს წერილი, მართალია იქ რამოდენიმე ადამიანმა, მეცნიერმა, აღნიშნავდი რევაზ ბარამიძემ, რომელმაც რეუბერტ სტურუას უზნეო უწოდა, დაწერეს წერილები, ინტერვიუები მისცეს ამ გაუგონარ ბოროტებასთან დაკავშირებით, მაგრამ ჩვენ თვითონვე დავწერეთ წერილი და მივიტანეთ Georgian Times-ის რედაქციაში. სამწუხაროდ Georgian Times-ა წაიკითხა ეს წერილი, რა თქმა უნდა უარყოფით რას იტყოდა, მაგრამ კატეგორიული არის გვითხრამ ის დაბეჭდაზე. ამიტომ თქვენის ნებართვით, თუ შეიძლება, მე გადაგიკითხავთ ამ წერილს, რომელიც დაიწერა ჩვენს მიერ და რომელიც რა თქმა უნდა პირველ რიგში არის დაკავშირებული, რადგანაც ეს შოთა რუსთველს და ვეფხისტყაოსანს ეხება, პირველ რიგში დაკავშირებული არის ბატონ ზვიად გამსახურდიასთან. სინანული ცოდვილთათვის არ არსებობს, იგი შავი ძალებისათვის ღმერთს არ გაუჩენია სინანული. დღეს სინანულში ჩავარდნილან ქვეყნის ერთგულნი, ენანება დღესდღეობით დაჩაგრული სიმართლე. წყინთ რომ ვერ მოუპოვეს მას გამარჯვება, დღეს ესენი არიან ნამდვილნი მარხულნი, რადგან სულით მარხულობა ბევრად აღემატება ჭკუით მარხულობას. ვაჟა, თუ რა არის ქართველისათვის ვეფხისტყაოსანი და რა ადგილი აქვს მას მსოფლიო ლიტერატურის საგანძურში, ამაზე ლაპარაკი არასოდეს გამხდარა საჭირო. 800 წლის მანძილზე საქართველოში არავის მოსული აზრა დაბუჩა თაეგდო ან გაემასხარავებინა პოემის პერსონაჟთა ცრემთა დენა. თუმცა ყოველთვის და ყველასათვის როდი ყოფილა მისაწვდომი ვეფხისტყაოსნის მიჯნურობის საღვთო არსი. პოემის საღვთო აზრი საღვთოდ გაიგონებოდა, ხოლო ვეფხისტყაოსნის გმირები ყველა ქართველისათვის მისაბაძი და ძვირფასი ადამიანები იყვნენ. ეს ნაწარმოები ახლობელი და ძვირფასი იყო როგორც სულიერი არისტოკრატიისათვის, ასევე ქართველი გლეხკაცისთვისაც და სახარებასთან ერთად მის უდიდეს მნიშვნელობას იმით გამოხატავდნენ, რომ თაობიდან თაობას არამარტო წერილობით, არამედ ზეპირათაც გადასცემდა. ქართველ კაცს არ უჭირდა არც ბიბლიური სიუჟეტების უძველეს ფრესკებზე ამოცნობა და არც ვეფხისტყაოსნის დედა აზრის ამოკითხვა. თვით წერაკითხვის უცოდინარი ადამიანებიც კი დღევანდელი ეგრეთ წოდებული ინტელექტუალებისაგან განსხვავებით ადვილად ახერხებდნენ ამას. მოგეხსენებათ, პოემის პირველი მკვლევარი ტექსტოლოგი ვახტანგ მეექვსია. იგი პირველი ჩასწვდა პოემის ალეგორიულ მნიშვნელობას და საღვთისმეტყველო სიბრძნეს. ვეფხისტყაოსანს მკვლევარები და შემფასებლები არც ამ მეფის შემდეგ დაკლებია. მართალია, ყველას არ ძალუს ჩასწვდეს პოემის სიბრძნეს, მაგრამ მისი აბუჩა თაგდება სრულიად ახალი მოვლენაა და ისე როგორც ყველა დაავადებას, ამ მოვლენასაც თავისი საფუძველი და მიზეზი გააჩნია. აბა ქართველი კაცი როგორ მოიფიქრებდა, რომ მავანთა და მავანთათვის ოდესმე სასაცილო გახდებოდა ვეფხისტყაოსნის გმირების ცრემლთა დენა, იმ სინანულის ცრემლებისა, რომელსაც სულის განწმენდისა და კატარზისისკენ მიჰყავს ადამიანი. ნებისმიერი ცივილიზებულ, მით უმეტეს მართლმადიდებელ ქვეყანაში და ისიც ვეფხისტყაოსნის სამშობლოში, სადაც საუკუნეების მანძილზე ეთაყვანებოდნენ პოემის უმაღლეს ქრისტიანულ და რაინდულ იდეალებს, ურთიერთობას როგორც მამაკაცთა, ასევე ქალსა და მამაკაც შორის, ქართველთ მოძულე რეჟისორის მიერ, რობერტ სტურუას მიერ ვეფხისტყაოსნის აბუჩა თაგდება და ვიღაც ვიგინდარას მიერ მისი ბილსიტყაობით შემკობა ქვეყნის სულიერი დეგრადაციის გზაზე დაყენების საბოლოო ეტაპია. მაგრამ ქართველ მსმენელსა და მკითხველს შევახსენებთ, რომ იგი არ მომდინარეობს მხოლოდ იმ პიროვნებით აზროვნებიდან, რომელიც ამას ახმოვანებს, არამედ იგი იმ ძალების მიერაა ინსპირირებული, რომელიც 92-13 წლებიდან მოყოლებული დღემდე სახელმწიფო გადატრიალების სათავეში იმყოფებოდნენ და იმყოფებიან დღესაც.
და ასევე შედეგია ქვეყანაში ზნეობრივი ნორმების სრული იგნორირებისა და მოშლისა. მათ კი, ვისაც ერის სულიერი დამოძღვრა ევალებოდათ, ზნეობრივი ნორმებისა და ქრისტიანული სარწმუნოების სრული იგნორირების ხარჯზე იურიდიული კანონების გვერდის ავლით საპატრიარქოს უწყებანის ფურცლებზე ასე აყალიბებდნენ ხელისუფლებასა და ხალხშორის ურთიერთობას და თანამაზრის გასამყარებლად ღმერთს იმოწმებდნენ. ერს მაშინ ჰყავს ღირსეული ხელისუფალი, როცა ხალხი უფალს ადიდებს. Da, გეთანხმებით, როდესაც 80-იანი წლების დასასრულს ზვიადისა და მერაბის 30-წლიანმა ეროვნულ გამათავისუფლებელმა ბრძოლამ ნაყოფი გამოიღო და ხალხი კომუნისტური ტერორისაგან რეალურად გათავისუფლების აზრამდე და ამ ბრძოლის საკრალური არსის გათავისუფლებამდე მივიდა, ერისათვის თავისუფლების მოპოვებამ მსგავსად მათი წინამძღოლებისა ღმერთის დიდებით შეუდგა. ქართველმა ხალხმა ფთის ხმას ერის ხმა შეუერთა და პრეზიდენტად ერისათვის თავდადებული ზვიად გამსახურდი აირჩია. მაგრამ როგორც ყველასათვის ცნობილია, სოფლიოს ბოროტმა ძალებმა ადგილობრივ მოღალატეებზე და კერძოდ კრიმინალურ ინტელიგენციაზე დაყრდნობით ამ ხმის ჩახშობა მოახერხეს. Როგორც ილია ამბობს, ერის გადაგვარება იქიდან იწყება, როდესაც ერი თავის ისტორიას ივიწყებს. ჩვენი ისტორია კი სხვა არაფერია, თუ არა ერის ქრისტიანულ მწამსე და ვეფხის ყაოსნის გმირული იდეალებზე აღზდა. ამიტომაც ჩვენთვის გაუგებარია, რა ზნეობრივი ნორმებით აპელირებს ვინმე ავზნიან შამუგიასთან ერთად რეჟისორული აზროვნების ეგრეთ წოდებულ მწვერვალზე მყოფი რობერტ სტურუა. როდესაც ერის საგანძურს იდიოტიზმს უწოდებს და მსოფლიო ლიტერატურის შედევრის სცენიდან სანაგვე ყუთში გადაგდებით გვემუქრება. ეს არის, რა თქმა უნდა, მიზეზი იმისა, რომ ამ ქართველ მოძულე რეჟისორმა ვერ შეძლო ქართველ კლასიკოსთან ვერც ერთი ნაწარმოების სცენაზე ამეტყველება. ახლა მივყვეთ იმ კვალს, რომელსაც პოემის გაშარჟება, გაქილიკება და ბილ სიტყვაობით შემკობა ჰქვია. დიდ რეჟისორთა და უმეცარ ეგრეთ წოდებულ მწერალთა მკრეხელურ განცხადებით ერთი შეხედვით ფრიად უმნიშვნელო ბრჭყალებში ქმედება უძღოდა წინ საპატრიარქოს მიერ ყოველწლიურად გამომავალ საქართველოს ეკლესიის 1986 წლის კალენდრიდან ამოღებულ იქნა ჯვრის მონასტრის განმაახლებლის შოთა რუსთველის ხსენების დღე. საქართველოს ეკლესია ამ დღეს სულთმოფენობის მეორე დღეს აღნიშნავდა. ამ დღიდან მოყოლებული 1986 წლიდან დღემდე რუსთველის ხსენება საქართველოს ეკლესიის კალენდრიდან უკვალოდ გაქრა, ხოლო საეკლესიო საღვთისმეტყველო ეგრეთ წოდებულმა ცენზორებმა კოპლატა და რუხაძის ტანდემმა ევრიკის ეკრანზე მათთვის დასმულ შეკითხვაზე ამ დღის ამოღების შესახებ აგდებულად უპასახეს. იხსენიებოდა კი ოდესმეო. გარდა ამისა, მათი ეს ბრჭყალებში საეტაპო გამოსვლა შემდეგი სიტყვებით დამთავრდა: ერთი რამ კი ფაქტია, ჩვენში რელიგიურმა გაუნათლებლობამ და ურწმუნოებამ დაღუპვის პირას მიგვიყანა, რადგან საქართველოს სულიერი მისიისა და ვეფხის ტყაოსნის სახის მეტყველების ავტორს გახვაო. აი სწორედ ასეთმა უპასუხისგებლოდა მართლაც და რელიგიურმა გაუნათლებლობამ შვა დღევანდელი ბრძოლა ვეფხის ტყაოსნის წინააღმდეგ, რითაც ამ ორმა პიროვნებამ ორი კურდღელი დაიჭირა: ერთი, რომ აუგად მოიხსენია საქართველოს პირველი და ერთადერთი კანონიერი პრეზიდენტის ზვიად გამსახურდია და აბუჩა თაიგდო მისი სახთვის მეტყველო ნაშრომი ვეფხის ტყაოსნის სახის მეტყველება. ეს ნაშრომი ზვიად გამსახურდიას მოღვაწეობის მწვერვალია. წიგნის ავტორმა ამ ნაწარმოების ფარულ ალეგორიულ ასს მიაკვლია და მისი სიტყვებით თუ ვიტყვით ავტორის ნამდვილი ჩანაფიქრი ცათქმნა. მან ამოხსნა რუსთველის პოემის დედააზრი. სახისმეტყველების ავტორი ასწვნის, რომ შოთა რუსთველს მხოლოდ და მხოლოდ ამ ქვეყნიურ წყვილთა ამბისთხრობა არ დაუსახავთ მიზნად. ამ ნაშრომში მან ხაზს მისცემს, აღნიშნა, რომ შუა საუკუნეებში ღვთისმეტყველების გარდა არ არსებობდა სხვა რამ სიბრძნე გარდა საღვთო სიბრძნისა და რომ რუსთველის პოეზია სხვა არაფერია, თუ არა საღვთო პოეზია, რომელთაც ყავთ უწინარეს ყოვლისა მსმენელნი, საღმრთონი, ეგზეტიკოსნი, სასულიერო პირნი, ღვთისმეტყველნი. როდესაც მკვლევარი შაირობის ამ დარგზე საუბრობს, იგი მას ცხადია რელიგიური და სულისხსნის თვალსაზრისით განმარტავს და მონოგრაფიის პირველივე სტრიქონებიდან ვასილი დიდის ბრძენი დივნოსის ძველი და ახალი დროის სხვა ქრისტიანულ კონცეფციებზე დაყრდნობით აღნიშნავს, რომ პოეზიის დანიშნულება საღვთოა და მისი უპირველესი ინტერპრეტატორები საღმრთონი, ესე იგი ღვთისმეტყველნი არიან და რომ პოეზიის უპირველესი აუდიტორია არის სასულიერო წრე. ვეფხის ტყაოსნის საფუძვლიანი ახსნა განმარტებისთვის ზიად გამსახურდია ვასილი დიდის საღვთისმეტყველო ნაშრომს ფიზიოლოგოს ხეცთათვის სახისა სიტყვა ის იყენებს. თავისი მეცნიერული კვლევის ისტორიისათვის აკაკისა და ვაჟას აზრებსაც იმოწმებს, რომელთაგან ეს უკანასკნელი ვეფხის ტყაოსანს ალეგორიულ ნაწარმოებად აცხადებს. რა ამბავია ეს, ამბობს ვაჟა, შესაძლოა განა ესა, თუ მთელი პოემა ალეგორია არ არის?
Sori drum alegoria, sva privar შეიძლება ახსნათ. Simboluri აზროვნების და ალეგორიული მნიშვნელობით ზუიად გამსახურდიას მიერ განხილული პოემა ავტორისავე თქმის დიონისე არეოპაგელის, პეტრე იბერის, ანუ თვალსაზრისის, რომ პოეზია ღვთისმეტყველების, ანუ სიმბოლური თეოლოგიის, რაც საბასეული განმარტებით იგავის მოყვანას ნიშნავს, ეს ზუიად გამსახურდია შენიშნა გახსნა დარგია. Სწორედ ამის გათვალისწინებით მოხდა. Ნაშრომის პირველივე სტრიქონებში ვკითხულობ, რომ შაირობის განმარტებისას შოთა რუსთველი მის მარგებლობაზე ვერაფრით უტილიტარული და პრაგმატული თვალსაზრისით ვერ იგულისხმებდა. Რადგან თუ კი პოეზია იყო საღმრთოდ გასაგონი, იგი მხოლოდ სულისთვის სასარგებლო უნდა ყოფილიყო. Ამდენად, როდესაც დღეს ხდება რუსთველის პოეზიის ესოდენ დიდი შეურაცხყოფა, როგორც ეგრეთ წოდებული დიდი რეჟისორის ტურუას მიერ, ასევე ვინმე ავანტყოფის გვარად ჩამოგიას მიერ, ეს უკვე თავისთავად მთლიანად ქართული სასულიერო და საღვთისმეტყველო აზროვნების და საერთოდ ზნეობრივი ნორმების მოშლის მცდელობაა. Მაგრამ ამ ყველაფერში ყველაზე საგანგაშო სახარეს ბისეული იგავთმეტყველების უარყოფა. ამგვარი უხამსობის ავტორი თავისი მოკლე ჭკუით დამალვას ცდილობს ამ უხამსობას სოროსული განათლების მქონე ვინმე შამუგიას და ახლა უკვე ყბადაღებულ ბრჭყალებში გენიოს რეჟისორს ალაპარაკებს თავის სათქმელს. Პირველ ცოდვის გამოსახსნელად მოხდა მაცხოვრის განკაცება და ძეგმერთის დედამიწაზე მოვლინებით იწყება ამ სოფელშივე ადამიანის განფრთობა, ანუ სულის ხსნა და კვლავ ზვიად გამსახურდიასავე თქმით ნათლისღების დაწყებული სული ევოლუციას განიცდით. Ის რაც რუსთველმა პოეტური სახის მეტყველებით განმოგცა, ამაზე ჩვენი საუბარი ზედმეტად მიგვაჩნია. Რუსთველმა თავის უკვდავ პოემაში საიდუმლო ენით, რომელსაც ზვიად გამსახურდიას განმარტებით წვება მხოლოდ რჩეული კაცი, კაცი ვარგი, ადამიანის განფრთობის გზა წარმოაჩინა, რამე თუ ვეფხისტყაოსნის გმირები სათითაო და შემდეგ ამ გზის ბოლოს თავს ყველა ერთად ჯერ საკუთარ თავში პირადპირადი ცოდვებისა და ვნებების დამარცხების სულიერად განწმენდილნი და შემდეგ ყველანი ერთად ქაჯეთის ციხის ასაღებად 300 მეომრით მიემართებიან. ამ გმირებს ვეფხისტყაოსან გმირებს მსოფლიო მითოლოგია მრავლად იცნობს. ბრძანებს ზვიად გამსახურდია, ხოლო რაინდი სიმბოლოა უფლისა, იგი პატრონია ცხენისა, რომელიც ხედნის მას, როგორც სული სხეულს. სახის მეტყველების პატრონი სულისა და სხეულის გახედნას განსაკუთრებულ მნიშვნელობას ანიჭებს და სულისა და სამშვინელის გაძლიერებასთან ერთად ზნეობრივ აღზრდას ისახავს მიზნად. პოემის გმირთათვის ბოროტების სულის დათქმნა, ღმერთ შემოსილების უმაღლესი სახთო გაგების ოქროქსოვილის სამოსი ჩემკობა და საკუთარ სულში ლომ ვეფხვის დამარცხებით არის შესაძლებელი. პოემაში ჩადებული საღვთო აზრი ვეფხის ტყავის დაწინწკლული სიმბოლიკით არის წარმოჩენილი და ეს ჯერ კიდევ უძველეს ძველეგვიპტურ მოხატილობაში გვხვდება. იგი განაგრძობს ზვიად გამსახურდია ცალკე სიმბოლო ამ მსოფლიური ქვენაყოფისა, რომლის დათრგუნვით ადამიანი ღმერთშემოსილებას იძენს მეორე მხრივ თავად ვეფხვი სიმბოლოა ქრისტესი. მისი ტყავი კი მშვენებით ედრება იოსების სამოსელს. ვეფხის ტყავით მოსილის გაგება ფუნქციურად აგიოგრაფიულ ქრისტეს შემოსილების გაგებას ემთხვევა. ზვიად გამსახურდია ტარიელის ჩაცმულობაზე საუბრისას პოემის გვიანდელ ილუსტრაციებზე ზიჩი თოიძე გელაშვილი დაშვებულ შეცდომაზეც მიუთითებს, რადგან სურათზე ტარიელს ვეფხის ტყავი აქვს მოსხმული და იგი არაა ისე შემოსილი, როგორც ეს პოემის ტექსტშია მოცემული. თუ რაოდენ დიდი დატვირთვა აქვს პოემის სათაურს, ეს ნათლადაა განმარტებული მის ნაშრომში. პოემაში თავსიპყრის ვეფხის ტყავის, ტარიელის სამოსის ჭრელი, ანუ დაწინწყლული სამოსისა და იოსების ჭრელი სამოსის სიმბოლიკა, რაც რუსთველისავე ჭრელობის მეცნიერებით არა გურწყელ საუბარს იგავს, ანუ სიცნუის სიბრძეს ნიშნავს. ყოველივე ზემოთქმულიდან გამომდინარე მსოფლიო ლიტერატურის შედევრის გაშარჟებით, თუ რა სახის ბოროტებასთან გვაქვს საქმე, ეს მკითხველისთვის მიგვინდია. დავითის, თამარისა და რუსთველის ეპოქის აბუჩა თაგდება ქართველი ერის ღირსების შელახვის ყველაზე უფრო მძიმე ფორმა. და ეს 1992-13 წლებში სახელმწიფო გადატრიალების მონაწილე ვაინტელიგენციისა და ღვთისმსახურთა მიერაა ჩადენილი, რომელთა ნამდვილად უთვალსაშინოესი წარმომადგენელი რობერტ სტურუა გახლავთ. ისინი დღესაც უარს ამბობენ ამ ჩადენილი დანაშაულის სახალხო აღიარებაზე, დანაშაულის მონანიებაზე და მიცულის განწმენდაზე და მსგავსად იმ ფარისეელთა, რომელთაც მაცხოვრის მოვლინება საკუთარი სიძულვილი შეაგებეს, ხოლო მის ჯვარზე გაკვრის დანაშაულ ზედმეორე დანაშაული სიცრუე დაამატეს,
Christes აღდგომის დასაფარად რამეთუ მოწაფე და თვის და ყვილის ხმა დაავალეთ. Წარვედით და თქვით, ვითარმე წარიპარეს მოწაფე და აღდგომილი იგი. Მსგავსი განაჩენი ლაშა ბუღაძის მხრიდან ქართველთა სათაყვანებელ მეფე თამარსაც ერგო წილად. Იგი ამ ურცხვი ეგრეთ წოდებული მწერლის ნაწარმოებში წმინდა მეფის სარეცელის წაბილწვით იქნა წარმოჩენილი, რაც ყველას გასაკვირად პატრიარქისა და საპატრიარქოს მიერ მისთვის თავზე ხელის გადასმით დასრულდა. მართალია ჭეშმარიტ მორწმუნეთა და ზნეობრივ ადამიანთა დიდი ნაწილი გულიცხრომასა და აღშფოთებას გამოგთქვამდა ამ ფაქტის გამო და ბუღაძისათვის ზნეობრივი გაკვეთილის ჩატარებას მოითხოვდა, მაგრამ მფარველის ჯადოსნურმა ხელმა ეს პროტესტი შეაჩერა, რითაც ერთხელ კიდევ წარმოაჩინა 92-13 წლების ხუნტის მეთაურის ქართველთმოძუდე ოკუპანტის შორს გამიზნული გეგმები საქართველოსა და მისი სულიერი მემკვიდრეობის განადგურების საქმეში, რაც დღეს საკამათო აღარავისთვის არაა. კოსმოპოლიცა და უღმერთო რეჟისორს, ეგრეთ წოდებულ ამყიამ მწერლებს, ბილწირთხოვების მოყვარულ და მათ სასულიერო თუ საერო მფარველებს ავიწყდებათ, როგორ იჯებოდა ღვთის მგმობი წმიდათა შეურაცხყოფისათვის. Თვით მტერიც კი გრძნობდა მათ ძალას და მათ წინაშე ქედის მოხრა უხდებოდა. მაგალითისთვის თამარ მეფის ისტორიიდან მოყვანილი ამბავის კმარა. სულთნის ერთ-ერთი ტყვედ ჩავარდნილი დიდებული მიიყვანეს თამართან. Იგი უეცრად ძირს ენა ჩავარდნილი დაეცა და იღლარჭნოდა ვითარცა გველი. Ხოლო როდესაც იგი გარეთ გაიყვანეს, მოასულიარეს და კითხეს, რა დაგემართაო მან თქვა. Romel ar stavsa zeda tamarisa sa man ho zlevai chemsa zeda da atsa shevshindi mis mier kholo jamsa mas khati mtavarangelos mikaelisa tavsa tamarisa mkidare upali tvit mtersats ki achvenebda tavis zalas tavisi tsmindanisa da khristetvis saqareli adamiani svatasa tvis gasamjghavnebat qoveliwe is razeda zemot iqo saubari aghzravs echs imisas rom ჯვრის მონასტრის ფრესკაზე იოანე დამასკელსა და მაქსიმე აღსარებელ შორის გამოსახული შოთა რუსთველის სახის ჩამოფხეკაც არა ბერძნების, არამედ საქართველოდან წარმართულ ბოროტმოქმედებად შეიძლება ჩაითვალოს. საქართველოს საპატრიარქოს გარშემო მოგროვილ ვაილინდ ინტელიგენციას, უსამშობლო რეჟისორებს, მწიგნობრებსა და ასევე მათ მფარველებს ავიწყდებათ წინასწარმეტყველ იეზეკიელის სიტყვები. Როცა ბოროტეულს ვეთყვი, სიკვდილით მოკვდები მეთქი, შენ კი არაფერ სიტყვი რომ დააკავო ბოროტეული თავის გზაზე, ბოროტეული თავის გზაზე მოკვდება. მისის კი შენ მოკითხავ და თუ შენ გააფრთხილე ბოროტეული რომ მოქცეულიყო თავის გზიდან და არ მოიქცა, ის თავის ცოდვის გამო მოკვდება. შენ კი იხსნი შენ სულს. 2007 წლის ივნისი. Აი ბატონებო, ეს გახლავთ ის სტატია, რომელიც იყო დაწერილი ჩვენს მიერ და რა თქმა უნდა, ჩვენ იეზეკიელის სიტყვებს მივყვებით და რა თქმა უნდა, ჩვენ არ ჩავერევით რობერტ სტურუასა და მათთან მისთან ვაინტელიგენციის გამოსწორების საქმეში. ეს უკვე მათი და მათი მფარველების საქმეა, ხოლო ჩვენ ამ სტატიით და ამ ჩვენი მოკლე გადაცემით მივმართავთ ქართველ ერს, ქართულ საზოგადოებას, იმ ბატონებსა და ქალბატონებს, რომლებიც იმ ქართულ ოჯახების წიაღში არიან დაბადებულნი, სადაც იდიდებოდა აც და მარადის და მარაჯამ და ყოველთვის სახარება წმინდა წიგნი, სახარება და შოთა რუსთველის ვეფხისტყაოსანი.